თავი ტკივილები მაქვს გელინო და ერთმა გიგინონიო. თვალი მცემს ელბეთ. ახალგაზრდობაში აქცემდა თვალი. მაშინაც ისე ვიყავ. ხო 20 მაქვს იმფე. წითელი კაბა გაცმია და. ე ჩამაცვეს გო. ალისასა მალისასა შიგილოცავ თვალისასა 9000 ქალისასა 9000 კაცისასა ვინმემ თუ ხურია ხანუმს თვალი აცემა ასკილის კაკალი შანთი ბუზანი ქარცი ვეკალი გუსკდენ გურიგდენ მათი თვალის კაკალი. ისე იყო. ადრე დანახვა არ იყო ქმარს არ დაგანახვებდნენ. ბერი იყო, შავი იყო, თეთრი იყო, აი იცი. წამოგისვემდნენ წოპას და იალა. დოლაკა ადიონი იყო თუ ან დღე დანქი დუნქი დანქი წივ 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 ეს გამონი და რომ მომიყვანეს ვილიქსით ჩომიყვანეს. ფარდა ჩამოხურვილი ლამაზი ნაჭრები და ქარგული ზეთ ნოხი ვითომ და ჩამოფარებული და ფადა, სკამები დადგმული. იმ სკამებზე ჩამადნები დაწმობინე. დედოფალი დგას იქეთ, კაცი გარეთ. ხო, მასამალავი თუ არა, რას მომიყვე. ერთი ბიჭი ყავდაო, სულეიმანსო და ისიც ოჯახზე გუშვიო. მეზობლებმა გაამტყუნეს, გო. ჩემთან მომწამოუდა. მე და მთილს ყავდა ბიჭები ბევრი. და იმით მომიწია თუ არა, რომ ბევრი არ ყოფილიყო, ჰაიდან მომიწევდა. ყველაზე კაი ჩემი ბიჭი იყო. ესა. ეგე. თეთრი საროჭკა უმაცვია. ესენი მისი მოდგმა აიანენი. შეხედულობაში მე მჯობდა. მე სუსტი ვიყავ, სუსტი. აქ ავა მე ისე. აგზე? აგე, ეჰე, ეს მე ვარ. ეჰე, კიდო მე ვარ აგე. ბადიშის ერთად, აგე. საქმე ყველაფერი მიყვა ადამე. საქმეზე იმფო ქმარი უყვარ. გო შენ აგიყვადა თუ? რომ მომიყვანეს, აბა ხომ არ მძულდა მიყვარდა. წიმიყვანეს აქედან ღამე. წევედით ჩემი ბიძაშვილის მანქანით, გითხრა. მანქანაც ამეიყვანეს და გალებმა. აბა კადრეს მაგ. მივედით ეზოში მანქანამ გაჩერდა და აქეთ გადმოვედით. დლუფნი გავძვე ამის ფათე წყალში. გეჩექ ვამბობ. ავტყვილობ ამაზე. ჭო კაცმა კი მითხრა რომ აგზე წუხტიო და. გოია წუხტი მქო ვაასიდებება. დედოფალმა ეფენა წუხტე მე. წუხტიო და მე ვეწუხტი და ჩავადი. იმაზე მოგეკიდა ხელი. რა კაი ყვავილები გაქვს მან იქ. ნეტაი ტანია აგე იხარებს? ძის მოგიგლიჯავე და მა ახლა არა, რო ის იცი რომ იღვიძებს მაშინ. შეიძლება აგე იხაროს ახლა და მე მაგას გამოგიგზავნი. ისე გავახარებ მე. კი, კი. ახლა მომცე გავახარე. ხო. წყალ ვუსხამ, ვუსხამ. მივეფერებ. ყვავილები მეც მიყვარს. მეც მაქვს ყვავილები, მაგრამ ახლა შენი ის მომეწონა ნამეტა ის ორნა ვეკაია. მე რომ ბოხჩა მომიტანეს, მაშინ იყო მოკლე აგზენდი კაბა, პლაში კიდო მოკლე და გინიხარდა, იცი? რომ მოდაზე ყოფილან მეთქი. ახლა რომ წეხვალ და გამოგარჩევიებენ ისი ესე უნდებიან ამფრათ თუ მათ იყიდეს სამი-ოთხი და ჩააგდეს იმაში ჩამადანში. სანამ გეყოფოდა ის დაგეცვა. მერე იყიდდი და რა ის ვეპრანჭებოდი. მომიტანა მაშინ. ელბეთ შენ საკრასკავები და ისინი მომიტანა. მომხე. ძულდა ელბეთ გაკრასკვა შენ კაც. არ უყვარდნენ არა. ხო, არ უყვარდა. მაგასაც ფული უნდოდა და. ვის ეწონები? ასე გეტყოდა, ზოგი მაგ ფეი. სწორ ეს არის. ჩემი არა. ოღონ ლამაზი ყოფილიყავ. შენ ლამაზი რაღაც არ იტყოდა. ადრეც ლამაზი იყავ. განა კი, მაგრამ ახლა ლამაზი ხარ და. ოჯახში რომ შიშა იწვება, იმას გუსვებდით, გამოუსვებდით და წაბზე გადავაწევთ. კაკლის ლაბანს დაწვავდნენ და წაბებს იკეთებდნენ. ერთი ზოის ბალახი იყო. ასეც გევკეთებდით. აჰა. ლამაზი გავხდებოდით. ახლა დავბედით და. ყავას კი მიკეთებს, აბა რას იზამს? აგი მიკეთე? აბა აგი იკეთებ, მობრძანდი მესტუმრე და ქათამსაც ვიკლო. აქაც კი მიკეთე, აქაც. აქაც კი იკეთებ? ხო. და კარქული გაქვს ფული, მაგრამ დიდი ხანია. მაგან მომკლა მე მაგ ფარა. ბევრი მქონდა შენახული. მთავრობიდან ფული მოგიდის კიდო. ფარას იგი მატებენ. იქამდე დავიყო გოია..